გათუნდა მაგის გაგება სად არიან დაკავებულები? კითხვა გვაქვს, სად არიან დაკავებულები? ადვოკატი უნდა შეხვდეს დაუყოვნებლივ. გაგვეცით პასუხი, სად არიან დაკავებულები? ესენი სად არიან დაკავებულები? ამდენი ხანი რა თქმა უნდა დაკავებულები ვარ პარლამენტის წევრებს, პარლამენტის წევრებს, პარლამენტის წევრს ვეღარ შევერთავთ. დასწრებს დაგვაგებინეთ ორი სამი წუთი გავიდა. რაღაც პასუხი ხონდა იქ. სახლები დაამტრია, ძირფასეულობა და ფული მოიტანა, მაგრამ ამაზე თქვენ არ გეკითხებით. ჩემი კითხვა, სად არიან დაკავებულები მშობლებს საინტერესებთ? ამ ეტაპისთვის მარნეულის რაიონის სამართველოში არც ერთი დაკავებული პირი არ იმყოფება. სად იმყოფებიან? გითხარით, რომ იქ მივაკითხოთ. ისინი იქნებიან, ისინი იქნებიან ან თბილისში, ან ადვოკატე მოვიდა ადვოკატი და ჩვენ მინდა ჩვენი და დავკავებით მაგონი და ეს ერთი საქმე ერთი დემოკრატის დეპარტამენტი. მომეცი საშუალება ერთ ადამიანს ვესაუბრო. რუსთავში არსებობს დემოკრატია. ჩვენ ვართ ორი ადამიანი და ვერ გავესაუბრებით 20. კი ბატონო, მაშინ ვისაუბროთ ჩვენ. კი ბატონო, რამდენი ხალხი შევარდით წუხელ გახსოვთ ხო? საქმე. გასაგებია ჩემი პროფესორი, მაგრამ ამ საქმეს იძიებს დემოკრატის დეპარტამენტი. ამდენი შეგვიძლია პასუხი არ ქონდეს ად არიან დაკავებულები. დემოკრატიული დეპარტამენტი იძიებს ამ საქმეს და შეგვიძლია მიმართოთ იქ. ანუ რუსთავში და დაკავებული არ არიან. ჩვენთან დაკავებული არ არიან. თქვენთან დაკავებული მარნეულის პოლიციაში არავინ არ არის. არ არის ხოფებიან. აქ არც ერთი დაკავებული პირი არ იმყოფება. მე გეუბნები დაკავებული პიროვნებები არ იმყოფება. ჩვენთან მოწოდებული. ამის სათხოვად ხო ჩამოთ? საჭირო ხო? ან არც ეს არის ხო? რუსთავის ხალხში, რუსთავში მდებარე პოლიციის დეპარტამენტი. პოლიცია არის. ადამიანები, პოლიცია უნდა იყოს. პოლიციას განვიხილოთ, ვერ გავიხილოთ. არ მოსულხარ ბატონო. არ მე ვიყავი მოსული თქვენ აი თქვენთან ვინც იყო აქ მე პირადად 20 წუთის განმავლობაში აქ ვდგავარ. მეკითხები ორ თანამშრომლს სად არიან დაკავებულები და დადიან ტელეფონებში. არ გამცეს პასუხი. ხელისუფლება რომელიც თავად არის ეჭმიტანილი ტერორისტული აქტების მოწყობაში და მე შეგახსენებთ გივით არგამაძის საკითხს, რომელიც გამოძიებული ამ წუთამდე არ არის. წუხელ ჩვენს მხარდამჭერებს, როგორც ტერორისტებს, სპეცრაზმით შეუვარდა სახლში. თქვენ თავად ნახეთ, რომ დალეწილია სახლები, ოჯახებიდან მოიპარეს ფული და ძვირფასეულობა. დღეს ჩვენი მხარდამჭერები და მარნეულის მოქალაქეები დილიდან აქ დგანან და ითხოვენ, რომ გაირკვეს, სად წაიყვანეს მათი შვილები. ამ დრომდე, სანამ ჩვენ არ ჩამოვედით, ვერაფრის გარკვევა ვერ მოხერხდა და ამ წუთში მხოლოდ ის ვიცით, რომ საქმეს იძიებს თურმე ქვემო ქართლის პოლიციის დეპარტამენტი. 20 მანქანა ის იყო, 20 მანქანა. может радис рамнели касках масках эс эс аре шарафер алис только всё смотри а пап вот живой тенг здесь лежал вчера положил деньги туда отсюда вот это что взял вот в кармане и 3500 рублей вот это взял а себе положил туда